კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი 6-ე თორნიკა კვერენჩხილაძესთან ერთად. ტრაფიკინგის მსხვერპლი 23 ქართველი თურქეთიდან სამშობლოში დაბრუნდა, მათ სარფის სასაზღვრო გამშვები პუნქტი უკვე გამოიარეს. 23 ქართველი თურქეთის ქალაქ იჩქერიკში ერთ-ერთი სახლის სარდაფში რამდენიმე დღის განმავლობაში ყავდა ჩაკეტილი, ისინი თურქეთში მოტყუებით დასაქმების პირობით გადაიყვანეს. ყველა მათგანი ზესტაფონის მკვიდრია. ზესტაფონში ჩვენი კორესპონდენტი მირიან გორგოძე იმყოფება და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მირიან, როგორია გათავისუფლებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა სწყვებიან ისინი? მირიან, ჩვენ ყველა მოგვიანებით დაუბრუნდებით მირიან გორგოძეს, ეხლა კი განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებაში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე ისაუბრა. პატრიარქმა ყველა მხარეს თხოვა, რომ კამათისა და საუბრის დროს ნუმიაყენებენ ერთმანეთს შეურაცხყოფას და მოთმინება იქონიონ. უწმინდესმა და უნიტარესმა ადამიანის ცხოვრებაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს რთული ურთულესი პროცესია და არ შეიძლება მარტივად წარმოვიდგინოთ ადამიანის ცხოვრება. ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, როცა ადამიანს შეუძლია ბევრი სიკეთე გააკეთოს და შეუძლია ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. ადამიანს, რომელსაც გააჩნია ძალაუფლება, მას შეუძლია ბევრი სიკეთე და ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. ამიტომ შევწყოთ უფალს, რომ უფალმა სიკეთე გვაკეთებინოს ჩვენ. მე მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ მოახლოებულია ჩვენი პარლამენტის არჩევნები და კამათის დროს თუ საუბრის დროს ნუმიაყენებთ ერთმანეთს შეურაცხყოფას, იქონიეთ მოთმინება, იქონიეთ კეთილი გული, იქონიეთ სიბრძნე და ისეთი სიტყვა არ უნდა სთქვათ, რომ მე შეგსხება თქვენ. ღმერთმა დალოცოთ სრულიად საქართველო, ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს ჩვენი ქვეყანა და მსოფლიო. ამინ. დღესამების საკათედრო ტაძარში ღალის ღვთისმშობლის ხატი მიაბრძანეს, რომელიც პატრიარქის კურთხევით კვიპროსის ეკლესიაში დასაბრძანებლად დაიწერა. ხატი რამდენიმე დღის განმავლობაში სამების ტაძარში დარჩება, შემდეგ კი მას კვიპროსში გადააბრძანებენ. მართლმადებელი სამყარო დღეს მღვდელმოწამე ათენოგენისა და მისი 10 მოწაფის ხსენების დღეს აღნიშნავს. წელს დასრულდა ეს ხატი. ეხლა დაბრძანებული იქნება პატრიარქის კურთხევით სამებაში და მე ალბათ ისე პატრიარქის კურთხევით და მეუფე საბას ხელმძღვანელობით წავზანდება კიპრზე. შემდეგ მეუფე ჩააბზანებს იქ, დაბრძანდება ეს დედახატი კიპრზე და პარველი იქნება ჩვენი ქართველების და ბერძნების მართლმადებლური ეკლესიის. ტრაფიკინგის მსხვერპლი 23 ქართველი თურქეთიდან სამშობლოში დაბრუნდა, მათ სარფის სამგზავრო გამშვები პუნქტი უკვე გადმოკვეთეს. 23 ქართველი თურქეთის ქალაქ იჩქერიტში ერთ-ერთი სახლის სარდაფში რამდენიმე დღის განმავლობაში ყავდა ჩაკეტილი, ისინი თურქეთში მოტყუებით დასაქმების პირობით გადაიყვანეს. ყველა მათგანი ზესტაფონის მკვიდრია. დაგვიყვანეს და არ იყო ისეთი პირობები, როგორც სად დაგვიდე, რომ ასე იქნებოდა და იძულებით უნდათ ემუშავებით რა. ქართველის მეშვეობით წავედით, ჩამოვიდა ზესტაფონში დაგვიყვანა, თავის ხარჯები დაგვიდა 1200, 2000 ლირამდე და პირობები იყო, რომ ესე იგი იქნებოდა აბანო, ყვება, ყველანაირი პირობები, მაგრამ რომ მივიდა აღმოჩნდა სარდაფი.
საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კაპრალ გივი ფანცულაიას დაღუპვის გამო ღრმა მწუხარებას გამოთქვამს შესაბამისი განცხადება პრეზიდენტის ფეისბუქის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. საქართველოს პრეზიდენტი ღრმა მწუხარებას გამოთქვამს კაპრალ გივი ფანცულაიას დაღუპვის გამო, რომელიც ავღანეთში მოწინააღმდეგის მიერ ნახმთორცნი ჭურვის აფეთქების შედეგად მიღებული ჭრილობებით გარდაიცვალა. მიხეილ სააკაშვილი სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს და თანაუგზნობს მის ახლობლებსა და თანამებრძოლებს. აღნიშნულია სამძიმრის წერილში. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ოზურგეთის რაიონის სოფელ ბახში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. გურიის სამხარეო პოლიციის თანამშრომლებმა ჟურნალისტებს სოფელ ბახვის ცენტრალურ გზაზე გადაადგილების საშუალება არ მისცეს. პრობლემა შეექმნა ორ მოქალაქესაც. ისინი სოფელ ბახში სტუმრად მიდიოდნენ. სოფლის ცენტრალურ გზაზე თავისუფლად მხოლოდ საჯარო მოხელები გადაადგილდებოდნენ. ჟურნალისტებს არ უშვებს. ვისი ბრძანება? დანარჩენზე მიმართეთ ჩვენს პრესამსახურს. და რატო არ გვაცემთ ცენტრალურ გზას? დანარჩენზე მიმართეთ საქართველოს შინაგან საქმეთა პრესამსახურს. და ტელეფონის ნომერი მოგაცით. მიმართეთ პრესამსახურს. როგორ მიმართოთ? ხომ უნდა ვიცოდეთ ტელეფონის ნომერი მოგაცით. მიმართეთ პრესამსახურს დანარჩენზე. საპარლამენტო არჩევნების თარიღი მომავალ კვირაში გამოცხადდება. საარჩევნო კოდექსის მიხედვით საპარლამენტო არჩევნების თარიღი კენჭისხრამდე 60 დღით ადრე უნდა გამოცხადდეს. შესაბამისად, თუ თარიღი მომავალ კვირას გამოცხადდება, კენჭისხრა 1 ოქტომბრიდან 7 ოქტომბრამდე პერიოდში ჩატარდება. კანონმდებლობითვე საპარლამენტო არჩევნები ოქტომბერში უნდა გაიმართოს. სტიქიით დაზარალებულებზე კომპენსაციების გაცემამდე მთავრობა საჭიროებების შესახებ კახელი გლეხების გამოკითხვას იწყებს. გამოკითხვის აუცილებლობაზე დღეს თელავის რაიონის სოფელ წინანდალში შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ისაუბრა. მისი თქმით, პრეზიდენტისა და პრემიერის დავალებაა, რომ თითოეული ოჯახის გაჭიროება და საჭიროება იყოს ცნობილი და სწორედ ამას ემსახურება კითხვარი, რომელსაც მოხალისეები თითოეულ ოჯახში შეიტანენ. ჭიაბერაშვილმა აღნიშნა, რომ შიფერი დახურვა და ვენახის შეწამბლა მხოლოდ დასაწყისია და გლეხების დახმარება უნდა გაგრძელდეს, რის საშუალებასაც მთავრობას მათი გასაჭირის კეთ გაცნობა მისცემს. 1000 ლარი და ვისაც 50%-ამდე 500-ში და განსაკუთრებით ყველა იმ და აი ამ კითხვარმა, რომელიც მე ხელში მიჭირავს და რომლითაც თქვენ აი ამ დაზარალებულ 28000 ოჯახში, რაც მთელ კახეთშია, თქვენ კარდაკარ შეხვალთ კიდევ ერთხელ. თქვენ უნდა აღწეროთ ყველა საჭიროება და ეს საჭირო იქნება იმისათვის, რომ სახელმწიფო ბატონმა ლევან ბეჟაშვილმა, რომელიც კახეთის აღდგენის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელობს, ბატონმა გიორგი ღვინიაშვილმა, რომელიც მხარის გუბერნატორია, და მთლიანად მთავრობამ, ჩვენ დავალებული გვაქვს პრეზიდენტისაგან, დავალებული გვაქვს პრემიერისაგან, რომ ვიცოდეთ თითეული ოჯახის გაჭირვება, ვიცოდეთ რა სჭირდება თითეულ მათგანს და სწორედ ამას ემსახურება ეს კითხვარი, რათა უკეთესად დავგეგმოთ ის პროგრამები, რასაც გეგმავთ. კახეთი უკვე ხედავს და მთელი საქართველოს ხედავს იმას, თუ რასაკეთებს დღეს სახელმწიფო, რისი თავია ქართულ სახელმწიფოს, რომელიც შეიძლება 10 წლის წინ ეს მომხდარიყო. ბუნებრივია, ამას სახელმწიფო ვერ შეძლებდა. მე უკვე გავხდი საჩხერელი. ამ სიტყვებით კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა საჩხერეში საარჩევნო კამპანია ოფიციალურად გახსნა. საჩხერელებთან შეხვედრა კულტურის სახლში გამართა. კოალიციის წარმომადგენელთა განცხადებით, თქმების 95% ქართულმა ოცნებამ უნდა მიიღოს და ის მაგალითი უნდა იყოს დანარჩენი საქართველოსთვის. მარინა კობახიძე იმედოვნებს, რომ საჩხერეში გამარჯვება არ გაუჭირდება არჩევნებამდე, იგი ჩასვლას ყველა სოფელში გეგმავს. გადაჭარბების გარეშე შემიძლია გითხრათ, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილს ძალიან დიდი ხანია მოგებული აქვს საჩხერეში არჩევნები და აბსოლუტურად ოპტიმიストურია განწყობა, მაგრამ ოქტომბერში ჩვენ გამემარჯვეთ სრულად საქართველოში და ყველა რაიონში, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა ნამდვილად არ არის. ძალიან დიდი მოხდია საჩხერეში, მე სხვანაირად ვერ წარმოგედგინა. ნამდვილად ძალიან მაგარი განწყობაა. ძალიან დიდი მადლობა ამ რაიონს იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანას აჩუკა ასეთი ადამიანი, როგორც გახლავს ბატონ ბიძინა ივანიშვილი. დღეს აბადიმრო ქართული ოცნების კიდევ ერთმა წევრმა დატოვა ზაზა ადუაშვილი, ხაშურის წინასწარი დაკავების იზოლატორში 15 დღიანი პატიმრობას იხდიდა. კოალიციის წევრი 13 ივლისს დააკავეს მას ბრალად კარალეთის დევნილთა დასახლებაში, წვრილმანი ხულიგნობა ედებოდა. 12 ივლისს ქართული ოცნებისა და ხელისუფლების მხარდამჭერების დაპირისპირებას კოალიციის 10-მდე წევრი დაშავდა. სასამართლომ ქართული ოცნების 3 და ნაციონალური მოძრაობის 2 წევრს ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. ჩვენი აქტივისტები, რომლებიც აი ამ დღეებში იყვნენ დაკავებული და 15 დღე ჰქონდათ მისჯილები, უშენ ორი ადამიანი წამოვიდა კახეთის იზოლატორში, იყვნენ ისინი მოთავსებული, დღეს უკვე ხაშურის იზოლატორიდან გამოვიდა ზაზა ადუაშვილი. ადგილზე პირობებს მე ნამდვილად ცოდოს ვერ ვიტყვი, ნორმალურად თვითონ შიგნით მომსახურებ ბიჭებს ძალიან მშოვლებრივად. ან
ეს კარგად მეცნე. რა შეეხება თვითონ პროცესს დაწყებული და გადასული მე სასამართლოს, ყველაფერი იყო სიყალბე. საგარეჯოს იზოლატორიდან დღეს 15 დღის წინ დაპატიმრებული ქართული ოცნების აქტივისტი კახა გოგიაშვილის გაათავისუფლეს. სამართალდამცავებმა ის კარალეთში მომხდარი ინციდენტის გამო დააპატიმრეს. როგორც კახა გოგიაშვილი ყובה პატიმრობის განმავლობაში მასზე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენდნენ. გოგიაშვილის ადვოკატი თედო კობახიძის განცხადებით საჩივარი კარალეთში მომხდარ ფაქტსა და იზოლატორში განხორციელებულ ზეზოლაზე პროკურატურაში უკვე შეტანილია. გათავისუფლების შემდეგ გუშინ საღამოს გოგიაშვილი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. ძალიან დიდი ზეწოლა განხორციელდა ჩემს მიმართ, რახან ვიყავ მე ქართული ოცნების წევრი. მოდიოდნენ და მეუბნეოდნენ, ბიძინა ივანიშვილს უნდა შემეგინებინა, კახი კალაძის უნდა შემეგინებინა და ზვიადის ზვიადაურის უნდა შემეგინებინა. თუ ამას ობაში მე მათ შევაგინებდი და მივაყენებდი შეურაცხყოფას, 15 დღის განმავლობაში ვიქნებოდი მე უზრუნველყოფილი. საჭმელი არ მოაკდებოდა, სასმელი არ მოაკდებოდა, სიგარები საპირკეაში გასვლა, ტელეფონზე დამარეკინებდნენ. ხოლო ჩემგან უარის მიღების შემთხვევაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას ძალიან დიდ 24 საათის განმავლობაში. ჩვენ უკვე მიმართეთ საქართველოს მთავარ პროკურატურას კახა გოგიაშვილის წამების ფაქტთან დაკავშირებით და შემდგომ კიდევ საჩივარი იყო შესული, ამის შემდეგ კიდევ მიემართა მეორე საჩივრით საქართველოს მთავარ პროკურატურას, რადგან იყო განმეორებით უკვე ფარის ფაქტები საგარეჯოს დროებითი მოთავსების იზოლატორის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გაბაშვილის მხრიდან. წინასწარი დაკავების იზოლატორიდან ქართული ოცნების კიდევ ორი მხარდამჭერი გაათავისუფლეს. კიკბოქსინგში საქართველოს სამგზის ჩემპიონმა ცოტნე შენგელიამ და ვოვა ჯანეზაშვილმა 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა თელავის იზოლატორში მოიხადეს. გაათავისუფლებამდე ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა თელავის ქუჩებში მსვლელობა მოაწყვეს და კახეთის სამხარეო სამმართველოს იზოლატორთან ფეხით მივიდნენ. სპორტსმენებს გაათავისუფლება კახი კალაძემ მიულოცა. ცოტნე შენგელი და ვოვა ჯანეზაშვილი კარლეთში მომხდარი ინციდენტის დროს დააგავეს. გოლის სასამართლომ ორივე მათგან 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ეს ადამიანები, რომლებიც დღეს განთავისუფლებული იყვნენ გოგიაშვილი, შენგელია, ჯანეზაშვილი, სრულიად უსაფუძვლო თუ სამართლოდ იყვნენ დაკავებულები, მათ 15-დღიანი საჯარო მოიხადეს და ჩვენ უბრალოდ მოვედით მათ ხარდასაჭერად. ჩვენ აფეს არ გვეშინია, ბოლომდე ვიბრძოლებთ. პირობები არ იყო ისეთი ხარ, ლეიბი არ იყო ბალიში რაღაცა, მაგრამ თავს ხარ ნორმალურად რა. და არავის ვაკადრებინებდი, არავის პიროვნი გარო ვიღაცა მაგადრებს. ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ეველენჯაშვილი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა უბედური შემთხვევა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთში მოხდა. სოფელში საქონლის ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით ადგილობრივებმა პოლიცია გამოიძახეს. ველენჯაშვილი პიკაპის ტიპის საპატრულო ავტომობილით სოფლის მიმართულებით წავიდა. რკინიგზაზე პოლიციელის ავტომობილს ელმავალი დაეჯახა. თვითმხილველების განცხადებით შეჯახების შედეგად პოლიციელის ავტომობილი დაახლოებით 25 მეტრზე გადავარდა, რის შემდეგაც ხევში გადაიჭიხა. ნოდარ ველენჯაშვილი ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების მისვლამდე გარდაიცვალა. ავტომობილიდან გარდასვლის გამოყვანა სპეციალური ტექნიკის ჩარევის შემდეგ მოხერხდა. დაახლოებით 17 საათზე და 50 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მე ამ სიგნალს მოყვა ხმაური რაღაცა. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაგვცა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და მარტო მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას პიკაპს. დაგვიყავი და ხმა იყო ძალიან დიდი და რო გამოხვიდი უკვე ბუგი იყო და მე ხალხი შეიძლება და ძალიან დიდი ბრახმის მომდა მომეთ ესეთი სიტუაცია დამხვდა და ძალიან შესანიშნავი პიროვნება იყო, ვინც მოკდა და გარდაიცვალა, როგორც მე ვიცი, ძალიან შესანიშნავი რაიონს უკვე. ქვემო ფონიჭალაში დევნილთა ერთ-ერთ დასახლებას 12 წელია ელექტროენერგია არ მიეწოდება. იძულებით გადაადგილებულები ნახევრად დახურულ შენობაში ცხოვრობენ. დევნილები ამბობენ, რომ ტოლისა და განსახლების სამინისტროს არაერთხელ მიმართეს. დახმარების თხოვნით წერილი რამდენჯერმე პრეზიდენტსაც გადაუგზავნეს, თუმცა მათ შეიძლება არავინ დახმარებია. ამავარი შენობაში დევნილების 4 ოჯახი 2000 წლიდან ცხოვრობს. ამბობენ, რომ უკიდურეს გაჭირვებაში არიან და ელექტროენერგია 12 წელი არ ქონიათ. შენობის ნახევარი პრეზენტით არის გადახურული და ყოველი წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის. როგორც თავატყვებიან სახელმწიფო სტრუქტურებს მრავალჯერ მიმართეს დახმარების თხოვნით. დაპირებებით მიიღეს, თუმცა ჯერჯერობით მათ არავინ დახმარებია. მაგრამ მრავალშვილიანი დედა ცხოვრობ 10 წელზე მეტი ამ კორპუსში. არა გვაქვს შუქი, არა გვაქვს წყალი. ზემოდან ჩამოდის წყალი და არის ეს შენობა ძალიან ავარიული. სუმცირე 20-ჯერ მაინც მიუმართეს ლტოლვილთა სამინისტროს და დაუკვირდნენ, რომ 2009 წლის დეკემბერში გვითხრეს, რომ 2010 წლის 28 იანვარს საკუთრებაში გვექნებოდა ეს პარტი.
ამ დროს მოგვიდა 2000 რა თქმა უნდა არ გავკეთეს 2000 10 წლის თებერვალში გასახლების ფურცლები მოგვიტანეს. საქციო საზოგადოება ხიდმშენ შეაცხადებენ, რომ შენობა, რომელშიც ამჟამად დევნილები ცხოვრობენ, 1997 წლიდან აქვს სახელმწიფოსგან შესყიდული. 2009 წელს კი მიწის ნაკვეთი გადაიფორმეს. შენობა თავის დროზე ეკუთვნოდა, ესე იგი, სულ ეკუთვნოდა ხიჩენს, დღესაც ეკუთვნის ხიჩენს და აქ მოხდა უბრალოდ მიწის დარეგისტრირება. ჩვენ ფლობელობაში იყო, მაგრამ რეგისტრაციაში არ ქონდა. საკუთრებაში დარეგისტრირდა მიწა შემდეგ პერიოდში. ფტოვილთა და განსახლების სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს შენობა კერძო მესაკუთრეს ეკუთვნის და მათ დავაში ვერ ჩაერევიან. თუმცა ამ საკითხზე მუშაობა მიმდინარეობს და დევნილებს პირველივე შესაძლებლობის თანავე გაასახლებენ. თელავში სტიქის სალიკვიდაციო სამუშაოების დროს სამი მუშა დაშავდა. დაშავებულები თელავის რაიონულ საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. 72 წლის შალვა შაქარიშვილის სახლის ახურავიდან გადმოვარდა. 22 წლის ზვიად რეხვიაშვილმა კი ფეხი თუნუქის ფურცელზე დაიზიანა. ორივე მათგანი პირველადი სამედიცინო დახმარების შემდეგ სახლში გაწერეს. ამ დრომდე საავადმყოფოში რჩება 18 წლის გიგა ჯანაშვილი. ახალგაზრდა საცხოვრებელი სახლის მეორე სართულიდან გადავარდა. მან თავის ტვინის მსუბუქი შერყევა და სხეულის დაჟეჟილობები მიიღო. ექიმების განცხადებით პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილია. პაციენტი გიგა ჯანაშვილი, რომელიც მეორე სართულიდან გადმოვარდა, მაგრამ იოლი ჰქონდა დაჟეჟილობა, იოლი დაჟეჟილობა და ეხლა მსუბუქად უფრო და კარგად, ეხლა კარგ მდგომარეობაში იმყოფება, კარგად არის, უკეთესად გრძნობს თავს. ოზურგეთში მდინარე ნატანებიდან ინერტული მასალების მოპოვებას ადგილობრივები აპროტესტებენ. სოფელ გურიანთის მკვიდრის თქმით, ქვიშა ხორღის ამოღება მდინარეს ნატანებს კალაპოტი შეუცვალა, რის გამოც წყლის დონე მაიწია და მოსახლეობა საყანე ფართობები წაართვა. მოსახლეობა ამბობს, რომ მათ არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ ხელისუფლებას და შესაბამის ორგანოებს, თუმცა სამშენებლო მასალების მოპოვება არ შეჩერებულა. აღნიშნულ საკითხზე ბუნებრივი რესურსების სააგენტოს გურის სამსახურში კომენტარს არ აკეთებენ. მოდიან დგებიან იქ მიართ ეს ინერტული მასალა, ვინა რა კაცი არა მაგის გამკეთავ. კერძო მიწებს გვაქვს შულო ჩვენ მაგარი და იმ კერძო მიწებსაც მიდიან და იღებენ ხრეშ. რა ვის ვინაძლევს მაგის უფლებას რომ კერძო მიწას შეეხოს და ხრეში წეიღოს. ძალიან ცუცხეში ვარ ჩავარნილი ჩვენი სოფელი, აქ 21 ოჯახი ცხოვრობთ. წყალი რამდენს ადიდება, იმდენი მიაქვს ეს დინარეს მიაქვს წყლის ნაპირისო. იქით ზევით ძანგრეულია, ხიდის ძანგრეულია, ჩვენ არ შემოსასვლელი გზა არ გვაქვს. წარებთან დაკავშირებით კომენტარს ახლა ვერ გავაკეთებ ამიტომ. თეა წულუკიანი ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ დევნილებს შეხვდა. ქართული ოცნების ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ყოფილ ტრიკოტაჟის ფაბრიკაში ჩასახლებული დევნილების საცხოვრებელი პირობებით დაინტერესდა. წულუკიანმა იძულებით გადაადგილებულებს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას დაპირდა. სალალო პირობებში ცხოვრობს აკაური ამომრჩეველი და მე მათ დავპირდი, ვუთხარი რომ ამ საარჩევნო ბრძოლის პირობებში მე არანაირი სხვა ინტერესი არ მაქვს გარდა მათი ინტერესისა. ჩვენ ვიმუშაოთ პრობლემატიკაზე, მოახდენთ მათ კატეგორიზაციას და ჩემი პირობა არის, რომ თითოეული პრობლემა იქნება მოგვარებული, გადაჭრის გზები იქნება კონკრეტულად შეთავაზებული. ეს ეს ადამიანი შეხვდა დევნილებს. დევნილები ისეთი ხალხია, რომელსაც ყოველ ამ ადამიანს ჰქონდა თავის დროზე ცხოვრება და დღეს არიან სიღატაკეში. 20 წელია სახელმწიფო ამათ არ დალაპარაკებია. ვანო მერაბიშვილი თელავის რაიონის სოფელ კასიკისის ხევის სეტყვისგან დაზარლებულ გლეხებს შეხვდა. მერაბიშვილი მოსახლეობას დაპირდა, რომ განადგურებული ვენახისა და ხეხილის ბაღების აღდგენით ღონისძიებებში აკადემიკოსები ჩაერთვებიან. პრემიერის განცხადებით მალე სასუქის შეტანაც დაიწყება. შეხვედრაზე ვანო მერაბიშვილმა დეტალურად ისაუბრა იმ ღონისძიებებზე, რომლებსაც ხელისუფლება კახეთის სოფლებში ვაზის გადარჩენის მიზნით გეგმავს. აქამდე ასეთი პრაქტიკა იყო, რომ ცალკე თავისთვის იყო სოფლის მეურნეობის აკადემია და ცალკე იყო თავისთვის გლეხობა. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველა რეგიონზე გადავანაწილოთ მეცნიერებათა აკადემიის თანამშრომლები და ყველა რეგიონში 3-4 აკადემიკოსი იყოს ადგილზე და ადგილზე აზერდეს რეკომენდაციას გლეხს, ქონდეს ამაზე დამატებითი ანაზღაურება, ღონისძიებები უნდა ჩატარდეს დამატებით, გამოკვება, მწვანე ოპერაციები, იმ წამოღებული ყორტების დანორმება უნდა მოხდეს, შერჩევა საუკეთესოების და მათის და განვითარებაზე და ფიქრი და ზრუნვა.
აი ეს არის ყველაფერი ძირითად მიმართულებები, რამაც უნდა გამოასწოროს აღნიშნული ნარგავობა. პირდებიან, რა ვიცი, სასუქებს, რაღაცას, რაღაცას, რომ გაძლიერდეს ვაზი და მივიღოთ უახლოეს პერიოდში ისე ის პრეზიდენტი მოსავალი, რასაც ვიღებდით. აბა შეიძლება რომ გექტარზე 8 ტონა ყურძენი მივიღოთ და ერთი მარცვალიც აღარ არის. პიაცა საკუთრების ხელყოფით ამ სახელწოდებით ბათუმის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში საგამოძიებო ფილმის პრეზენტაცია გამართა. ჟურნალისტური გამოძიების ავტორი ჯაბა ანანიძია. იურისტები ფილმში მოყვანილ ფაქტებს საკუთრების უფლების ხელყოფად აფასებენ. დაზარალებულ მესაკუთრეებს სამართლებრივ დახმარებას სარასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო უწევს. ფილმის ჩვენებას ბათუმის მერიისა და საკრებულოს წარმომადგენლები არ დასწრებიან. მოხდა ჩემი ოჯახის ქონების ხელყოფა. ისე რომ არავის არ უნდა დანაშაულზე პასუხი აგოს. თქვენ ვის აკისრებთ პასუხის მგებლობას? პასუხის მგებლობას მე ვაკისრებ მერიას. ყველა საინტერესო ფაქტი რაც აღმოჩნდა არის ის, რომ მერი ამბობს, რომ დასაკრებულოთ ასევე, რომ ეს ფართები, რომელიც მოქალაქეებს უნდა გადაეცა, შემთხვევით გაიყიდა მას. თუმცა ჩვენ აღმოვაჩინეთ საჯარო რეესტრის მასალების ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით, ეს ფართები არის ქალაქ ბათუმის მერიის საკუთრება. სამწუხაროდ პასუხისგებელი პირი ჩვენ თვითონ უცნობია, ვინ დაუშვა შეცდომა და კონკრეტულად რაზეა საუბარი. განიმარტა, რომ რაღაც დოკუმენტების გადაცემა არ მოხდა კონკრეტულად სხვა დეპარტამენტისათვის, რის გამოც აუქციონის წესით თლიანად გასუსტა პიაცა. მათ შორის ის ფართები, რომლებიც მესაკუთრეებს უნდა გადასცემოდა. მუშები მონები არ არიან ამ სლოგანით ქუთაისის პარლამენტის სოლიდარობის აქცია გამართა. საზოგადოებრივი სოლიდარობის ჯგუფმა პარლამენტის მშენებლობაზე დასაქმებულთა სამუშაო პირობები გააპროტესტა. მუშები სახელფასო დავალიანების დაფარვის მოთხოვნით ორი დღის წინ პარლამენტის წინ გაიფიცნენ. ვაპროტესტებთ ჩვენ აქ დღეს იმას, რომ რეალურად ამ ადამიანებს არ აქვს შრომითი პირობები, არ აქვს დაზღვევა, არ აქვს შრომითი უსაფრთხოება, პრაქტიკულად შრომითი ექსპლუატაციის პირობებში იმყოფებიან. ისეთი მშენებლობა, როგორიცაა პარლამენტი და რომლითაც მთელი ქვეყანა ასე ვთქვათ ამაყობს და მთავარი მშენებლობა, არ უნდა ხდებოდეს აქ მსგავსი შემთხვევები. მუშას არ უნდა დაუგვიანო ხელფასი ერთი თვით, ორი თვით და ჩვენი მიზანი სწორედ ესაა, რომ დავანახოთ მუშებს, რომ ისინი არ არიან მარტო. უახლოეს დღეებში საქართველოში შედარებით გრილი ამინდებია. მოსალოდნელი გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით, დღეიდან 3 დღის განმავლობაში ხანმოკლე წვიმა, ელჭექი და გრილი ამინდებია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში ტემპერატურა 29-34 გრადუსი, ხოლო დასავლეთში 32-33 გრადუსი იქნება. ლონდონში ქართული სახლის გახსნა საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დაესწრება. მის შესახებ გაზეთ ლელოს მთავარი რედაქტორი თენგიზ გაჩეჩილაძე ლონდონიდან იუწყება. ღონისძიება თბილისის დროით 22 საათზე დაიწყება. ქართული სახლი ქალაქის ცენტრში განთავსდება. ქართულ სახლში სხვადასხვა შეხვედრები გაიმართება, მათ შორის კულტურული ღონისძიებების ჩატარება, სტუმრებისთვის ეროვნული სამზარეულოსა და ტრადიციების გაცნობაც იგეგმება. გამოშვებას უცხოეთ ის ახალი ამბებით განვაგრძობთ. პენტაგონმა ისრაელს ირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის გეგმა გადასცა. მის შესახებ ამერიკულ დიპლომატიურ წყაროზე დაყრდნობით ისრაელის გაზეთი ჰარეცი იუწყება. გამოცემის თანახმად აღნიშნული დოკუმენტი ისრაელის პრემიერ-მინისტრის უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტ ობამას მრჩეველმა ორი კვირის წინ იერუსალიმში საიდუმლო ვიზიტისას გადასცა. გეგმა იმ შემთხვევაში ამოქმედება, თუ თეირანის ბირთვული პროგრამის შეჩერება დიპლომატიური გზით ვერ მოხერხდება, წერს გაზეთი. რამდენიმე დღეში იერუსალიმში პენტაგონის ხელმძღვანელი ლეონ პანეტა ჩავა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი მიტ რომნი ისრაელის პრეზიდენტ შიმონ პერესს შეხვდა. მთავარი საკითხი ირანის ბირთვული პროგრამა იყო, რომლის შეხვდა პრემიერ ნეთანიაჰუსაც. რომნის მრჩეველმა უსაფრთხოების საკითხებში ჟურნალისტებს განუცხადა, რომ თუ ისრაელი ირანის ბირთვული პროგრამის შესაჩერებლად სამხედრო მოქმედებებს აიწყებს, მიტ რომნი ისრაელს დაუჭერს მხარს. თელი მსოფლიო სურვილის წინააღმდეგ ირანი ბირთვულ იარაღს ქმნის, რაც ჩვენს ქვეყნების უსაფრთხოებას ემუქრება. მათი აზრით, ამერიკა დიდი სატანაა, ხოლო ისრაელი პატარა სატანა. ირანი ისრაელის განადგურებითაც იმუქრება, ვფიქრობ. თელი მსოფლიო სერიოზულად უნდა მოეკიდოს ამ საკითხს. ჩვენც ძალიან წუხართ ირანის ბირთვული შესაძლებლობების განვითარებით. მიუღებელია, რომ ირანი ბირთვული იარაღის მფლობელი გახდეს. საფრთხე, რომელიც ემუქრება ისრაელს, რეგიონსა და მთლიანად მთელ მსოფლიოსთვის მიუღებელია.
გადამწყვეტი ბრძოლა ალეპოში სირიის ყველაზე ხალხმრავალი ქალაქიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეერაღებული დაპირისპირება გრძელდება. ბაშარ ასადი კი პოზიციებს ართმობს. სირიის სამთავრობო ძალები უკვე ერთი კვირა ალეპოს უტევენ საბრძოლო მოქმედებებში მძიმე არტილერია და ავიაცია აჩართულებს. ქალაქის რამდენიმე უბანს კვლავ მეამბოხეები აკონტროლებენ. პარალელურად სირიის ოპოზიცია საზღვარგარეთის ქვეყნებს მისი მხარდამჭერებისთვის იარაღის მიწოდებას თხოვს. ტაჯიკეთის მთიანი ბადაშხანის ოლქში მეამბოხეები იარაღს აბარებენ. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო ინტერფაქსი ტაჯიკეთის სამთავრობო წყაროზე დაყრდნობით არცელებს. გავრცელებული ინფორმაციით მთიან რეგიონში გასულმა ღამემ მშვიდობიანად ჩაიარა. ოპოზიციის ყოფილ ოთხ საველე მეთაურზე კი ძებნაა გამოცხადებული. პროკურატურამ მაწინააღმდეგ საქმე აღძრა. უკანონო შეერაღებული დაჯგუფებების წინააღმდეგ ტაჯიკეთის მთავრობამ მთიან რეგიონში რამდენიმე დღის წინ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია დაიწყო. რუმინეთში რეფერენდუმი მიმდინარეობს. ქვეყნის მოსახლეობამ პრეზიდენტის იმპიჩმენტს უნდა უღაროს. კენჭი ტრაიან ბასესკუს უფლებამოსილება პარლამენტმა უკვე შეუჩერა. პრეზიდენტის გადადგომის ინიციატივით პრემიერ-მინისტრი და მისი გუნდი გამოვიდა. ბასესკუს უფლებამოსილების გადამეტებას და კორუფციაში ადანაშაულებენ. ბასესკუს შესაძლოა იმპიჩმენტს გადაურჩეს, თუ ამომრჩეველთა აქტივობა 50%-ზე ნაკლები იქნება. ოპოზიცია რეფერენდუმს ბოიკოტს უცხადებს. სოციოლოგიური გამოკითხვებით პრეზიდენტის გადადგომას მოსახლეობის 65% უჭერს მხარს. გერმანელებს ევრო არ სურთ. სოციოლოგიური გამოკითხვის მიხედვით მოსახლეობის 51% დარწმუნებულია, რომ ევროს გარეშე უკეთი ცხოვრებს, 29% კი საპირისპიროს ფიქრობს. გერმანელებს არც ბერძნების ევროკავშირში დარჩენა სურთ. გამოკითხულთა 71% საბერძნეთის ევროზონიდან გასვლის მომხრეა. გერმანიის ეკონომიკის მინისტრი ფილიპ როესლერი ეჭვობს, რომ ათენის შეძლებს დაპირებული რეფორმების განხორციელებას. გერმანიის სავაჭრო პალატის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ საჭიროა დამთავრდეს ყოველდღიური დისკუსია იმის შესახებ, უნდა დატოვოს თუ არა საბერძნეთის ნეთმა ევროზონა. ანტიბირთვული საპროტესტო აქცია ტოკიოში. ათასობით ადამიანი ორი ბირთვული ელექტროსადგურის ამუშავებას აპროტესტებს. ბირთვულ ელექტროენერგიაზე ქვეყნის ელექტრომომარაგების 30% მოდის. შაშანდელი დამანგრეველი მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით იაპონიაში არსებული 50 ატომური ელექტროსადგური დაიხურა. მათი ხელახლა ამუშავება ახლა ეტაპობრივად ხდება. ტოკიოში პარლამენტის შენობასთან მასშტაბური ანტიბირთვული აქცია იმართება. 100,000-მდე ადამიანი ოის ბირთვულ ელექტროსადგურზე ორი ბირთვული რეაქტორის ამუშავებას აპროტესტებს. ორივე რეაქტორი შარშან ფუკუშიმაზე მომხდარი ავარიის შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით დახურული იყო. იაპონიის ხელისუფლება ქვეყანაში არსებული 50 ატომური ელექტროსადგურის ეტაპობრივად ამუშავებას გეგმავს, რასაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ეწინააღმდეგება. დემონსტრანტებს ოპოზიციური და მართველი პარტიიდან დეპუტატებიც შეუერთდნენ. აქიმისთვის მოვედი, რომ ამ ხალხის ანტიბირთვულ პროტესტს შევუერთდე. როგორც პარლამენტის წევრს, მსურს ბირთვული ენერგიის წინააღმდეგ ვიბრძოლო. ანტიბირთვული საპროტესტო ტალღა იაპონიაში პირველად 29 მარტს აგორდა. მას შემდეგ დემონსტრანტების რაოდენობა თითქმის გაათმაქდა. ყოველ პარასკევს აქცია პრემიერ-მინისტრის ოფისთან იმართება. ამჯერად კი დემონსტრაციის ეპიცენტრი საკანონმდებლო ორგანო გახდა. დემონსტრანტები ხელისუფლებას მოუწოდებენ საბოლოოდ თქვას უარი ატომურ ენერგიაზე. ქვეყანას, რომელსაც გამოცდილი აქვს ჰიროსიმასა და ნაგასაკის ტრაგედია და ახლახან ფუკუშიმას უბედურობა გადაიტანა, ისევ ბირთვულ ენერგიას ირჩევს. ბირთვული ენერგია საჭიროა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რაც იაპონიამ გადაიტანა, ჩვენი სათქმელი უნდა იყოს ის, რომ ბირთვული ენერგია საერთოდ არ არის საჭირო. ბირთვულ ელექტროენერგიაზე იაპონიის ელექტრომომარაგების 30% მოდის. ჰონგ-კონგში 10,000-ობით მშობელი სასკოლო პროგრამას აპროტესტებს. მათი აზრით, კომუნისტური პარტიის განდიდებით მოსავლების იდეოლოგიურ დამუშავებას ცდილობენ. უკმაყოფილება მთავრობის მიერ გამოცემულმა წიგნებმა გამოიწვია, რის მიხედვითაც კომუნიზმი უნიკალური პოლიტიკური წყობაა და ჩინეთში საზოგადოება და ეკონომიკა ყვავის. წიგნში ასევე ნახსენებია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კაპიტალისტური სისტემას საზიანოა ადამიანისთვის. ბავშვებმა პროტესტის დროს წიგნებიდან ფურცლები ამოხიეს. ოფიციალური პირები პროპაგანდას უარყოფენ. მათი განცხადებით, წიგნი უბრალოდ დამხმარე სახელმძღვანელოა. ჩვენ არ გვინდა, რომ ჩვენმა ბავშვებმა ასეთი სახის ინფორმაცია მიიღონ. განსაკუთრებით დაწყების სკოლაში ბავშვები სუფთა ფურცლებივით არიან და ფიქრობენ, რომ რასაც მასწავლებელი ეუბნებათ, ყველაფერი მართალია, ასე რომ მათზე იდეოლოგიური ზეგავლენა ადვილია.
ჩრდილოეთ კორეაში კი წყალდიდობას ებრძვიან ბოლო მონაცემებით სტიქიას 88 ადამიანი შეეწირა 30-ზე მეტი კი დაშავდა წყალდიდობა ტაიფუნმა და ერთკვირიანმა ძლიერმა წვიმამ გამოიწვია განადგურებულია 1000-ობით საცხოვრებელი სახლი 63000 ადამიანი სახლგარის გარეშეა დარჩენილი დაიტბორა 660-მდე ქარხანა და 300-ზე მეტი საჯარო დაწესებულება ყველაზე მეტად ქვეყნის დასავლეთი რეგიონი დაზარალა ქვეყანაში არსებული მაღალი ინფლაციის და საკვების ნაკლებობის ფონზე სტიქიამ ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკას დიდი დარტყმა მიაყენა დღეს არდგენი ოფიციალურად დაიხურება ეს რიგით მე-9 არდგენია რომელიც აბსუთებში მიმდინარეობს და დასკვნის აღამო შემი კოლეგა ნინო ქავთარაძე ესწრება ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს ნინო მოგესალმებით და გისმენთ გამარჯობა არდგენი წელს უკვე მე-9 ტარდება არდგენი 2011 დღეს დაიხურება როგორც ორგანიზატორები აცხადებენ წელს განსაკუთრებით ბევრი სტუმარი ყავდა ფესტივალს არდგენი 2012 უცხოელი შემსრულებლების სიმრავლითაც გამოირჩეოდა დღევანდელ საღამოსაც ალჟირულ ფრანგული ჯგუფის ფით ქარავანი დახურავს ასევე იქნებიან ქართული და ქართული ანსამბლები თბილისიდან ქუთაისიდან და რაჭიდან დიდ სცენაზე კონცერტები დაიწყება 9 საათზე ამასთანავე პარალელურად იქნება მცირე სცენაზე გამომსვლელები იქნებიან. მანამდე კი ამ წუთებში უკვე მიმდინარეობს ქართული საბრძოლო ხელოვნების სხვადასხვა სახეობების ჩვენება. მოგვიანებით კი დაიწყება ქართული რაგბის ლელობურთის თამაში, რომელშიც მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. ეს არის ძალიან კაი საინტერესო ჯგუფია. ძლიერი ჯგუფია და კაი მუსიკოსები არიან, ალჟირელია თვითონ ერთი მთავარი სოლისტი. ну სხვადასხვა ქვეყნიდან არიან, მაგრამ საფრანგეთში ცხოვრობენ ძირითადად და არის ისეთი, ну მაღალი დონის კაი ჯგუფია, ის ნახავს არიანებს. ჩავფორუსნები მონაწილეები ვართ არდგენის ფესტივალის დაარსების დღიდან, ეს 2013 წლიდან დღემდე მოყოლებული ყოველ წელს მონაწილეობთ. ვაჩვენებთ და წარმოადგენთ ქართულ საბრძოლო ხელოვნებას, კერძოდ სხვადასხვა სახეობებს. ფარიკაობა, შუბოსნობა, მშვილდოსნობა, ჭიდაობა, კრივი, კიდევ უამრავი იარაღები გვაქვს არდგენილი და ამ ყველაფერს ვაჩვენებთ ხალხს. ეს ხო ნინო ქავთარაძე, რომელიც არდგენის დასკვნის აღამოზე საუბრობდა, მადლობა ნინო. ამ დროისთვის სულ ეს იყო პირდაპირ ეთერში დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვები, ზუსტად 9 საათზე დავბრუნდებით დარჩი ჩვენ სახსრებში.